მოგესალმებით, პატივცემულო აბიტურიენტებო, დღეს გვაქვს მომდევნო ვებინარი გეომეტრიაში. დღეს თეორიულ საკითხებში განვიხილავთ მართკუთხა სამკუთხედს და მის განსაკუთრებულ მონაკვეთებზე თეორიულ საკითხებს. ცოტა გვაქვს თეორიული საკითხი, სამაგიეროდ ამოცანებს განვიხილავთ უფრო ბევრს და საინტერესოს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენი ვებინარის სტრუქტურას. მე შევეცდები ძალიან მოკლედ მოგაწოდოთ ის თეორიული საკითხები, რომლებიც არის საჭირო ამ დავალებების შესასრულებლად და შემდეგ განვიხილავთ გასული წლების მათემატიკის ეროვნულ გამოცდაზე მოსული საკითხების ამოხსნებს. საკითხები იქნება როგორც ტესტური, ასევე მაღალქულიანი ამოცანები, ამიტომ შევეცდები, რომ რაც შეიძლება ბევრი საკითხი განვიხილოთ. პირველ რიგში, როგორც გითხარით, ჩვენ განვიხილავთ პრეზენტაციას, ანუ იმ თეორიულ საკითხებს, რომლებიც თქვენ უნდა იცოდეთ და აი ხა გამოჩნდება ჩვენი პრეზენტაცია და მას ასე როგორც გითხარით, ეს არის მართკუთხა სამკუთხედი და მართკუთხა სამკუთხედში განსაკუთრებული მონაკვეთების მართკუთხა სამკუთხედის თვისებების შესახებ ვისაუბრებ. თვითონ რაც არის მართკუთხა სამკუთხედი, ეს მე მგონი ყველამ ვიცით, ეს არის სამკუთხედი, რომელსაც ერთი კუთხე მართი აქვს. მისი გვერდები, სახელწოდებები, კათეტები, ჰიპოტენუზები ეს ადრე ვებინარზე გავიარეთ და ამიტომ აღარ შევჩერდებით ასე დაწვრილმანებულად. პირველი რაც მაინტერესებს და რაც მინდა გითხრათ, ეს არის განსაკუთრებული მართკუთხა სამკუთხედები. პირველი ეს არის ტოლფერდა მართკუთხა სამკუთხედი, როდესაც კათეტები ტოლია და კუთხე არის 45 გრადუსი. მეორე განსაკუთრებული სამკუთხედი ეს არის ისეთი მართკუთხა სამკუთხედი, რომლის ერთი კუთხე არის 30 გრადუსი და ამ შემთხვევაში ვიცით, რომ მოპირდაპირე კათეტი არის ჰიპოტენუზის ნახევარი. დანარჩენ სამკუთხედებზე, ანუ ნებისმიერ დანარჩენ სხვა მართკუთხა სამკუთხედებზე არის სხვადასხვა წესები და აი ახლა მოგახსენებთ ამ წესებს. პირველი რაც მინდა გითხრათ, ეს არის მართკუთხა სამკუთხედზე შემოხაზული და მართკუთხა სამკუთხედში ჩახაზული წრეწირების რადიუსების გამოთვლის ფორმულები და ცენტრების მდებარეობის შესახებ ინფორმაცია. ჩვენ როცა ვისწავლეთ ჩახაზული კუთხეები, თქვით, რომ თუ კუთხე არის ჩახაზული და უდრის 90 გრადუსს, ის აუცილებლად ეყრდნობა დიამეტრს. ანუ მე თუ განვიხილავ წრეწირში ჩახაზულ მართკუთხა სამკუთხედს, ამ სამკუთხედის ჰიპოტენუზა აუცილებლად იქნება დიამეტრი. და რადგან დიამეტრია, უკვე ცხადია, რომ რადიუსი იქნება დიამეტრის ნახევარი და ცენტრი რადგან იქნება ჰიპოტენუზის შუა წერტილი, ამიტომ OC, OA, OB ყველა იქნება რადიუსები, რაც იმას მიუთითებს, რომ მართი კუთხის წვეროდან გამომავალი მედიანა არის ჰიპოტენუზის ნახევარი. ესე იგი, ჰიპოტენუზის შუა წერტილში არის შემოხაზული წრეწირის ცენტრი, რადიუსი არის ჰიპოტენუზის ნახევარი და თუ ჩვენ მართი კუთხის წვეროდან გავავლებთ მედიანას, იგი იქნება შემოხაზული წრეწირის რადიუსი და ჰიპოტენუზის ნახევარი. ეხლა განვიხილოთ მართკუთხა სამკუთხედში ჩახაზული წრეწირი. ჩვენ თქვით, რომ ჩახაზული წრეწირის ცენტრი მდებარეობს ბისექტრისების გადაკვეთის წერტილზე. ზუსტად იგივე ხდება მართკუთხა სამკუთხედშიც. O წერტილი არის
ჩახაზული წრეწირის ცენტრი და იგი მდებარეობს ბისექტრისების გადაკვეთის წერტილზე. მარტივად ჩანს, რომ თუ გავავლებ OM და OK რადიუსებს, მე მივიღებ აქ კვადრატს და მარტივი გარდაქმნებით მე შემიძლია მივიღო რადიუსის გამოსათვლელი ფორმულა კათეტებითა და ჰიპოტენუზით. წესი მდგომარეობს შემდეგში ჩახაზული წრეწირის რადიუსი არის კათეტების ჯამს გამოკლებული ჰიპოტენუზა და მთლიანად გაყოფილი 2-ზე. რადიუსის გამოთვლა კათეტების დახმარებით, რა თქმა უნდა, ასე შესაძლებელია. მაგრამ იგივე რადიუსის და ჰიპოტენუზის დახმარებით ჩვენ შეგვიძლია ვიპოვნოთ პერიმეტრი. ანუ ჩვენ თუ ვიცით ჩახაზული წრეწირის რადიუსი და ჰიპოტენუზა, არ გვჭირდება ცალ-ცალკე კათეტების გამოთვლა, პირდაპირ შეგვიძლია ვიპოვნოთ პერიმეტრი. პერიმეტრი უდრის 2-ჯერ ჩახაზული წრეწირის რადიუსისა და ჰიპოტენუზის ჯამს. ეს რაც შეეხება ჩახაზულ და შემოხაზულ წრეწირებს. შემდეგი რაც უნდა განვიხილოთ, ეს არის სიმაღლე. როგორც თქვით, მართკუთხა სამკუთხედში ორი სიმაღლე ემთხვევა პირდაპირ კათეტებს. ანუ A-წვეროდან დაშვებული სიმაღლე ემთხვევა AB კათეტს და C-წვეროდან დაშვებული სიმაღლე CB კათეტს. ანუ რეალურად მართკუთხა სამკუთხედში არის ერთი სიმაღლე, რომელიც გამოდის მართი კუთხის წვეროდან. მარტივად ჩანს, რომ მე თუ აღვნიშნავ ალფათი ABD კუთხეს, მაშინ DBC იქნება 90 - ალფა, შესაბამისად C კუთხე და A კუთხე იქნება C ალფა კუთხე იქნება და A 90 - ალფა კუთხე, ანუ ეს ორი სამკუთხედები არის მსგავსი, თითოეული არის მთლიანი სამკუთხედის მსგავსი და ამ მსგავსების გარდაქმნებით ვღებულობთ ასეთ წესს. მართკუთხა სამკუთხედში კათეტის კვადრატი ტოლია, მისი გეგმილი, ანუ AD, ვთქვათ, თუ AB-ისთვის ვიხილავთ, მისი გეგმილი გამრავლებული ჰიპოტენუზაზე. ეხლა რა არის გეგმილი? სიმაღლე აუცილებლად გაყოფს ჰიპოტენუზას ორ რაღაც ნაწილად. ეს ნაწილები არის კათეტებთან რაღაც კავშირში და ამიტომ მათ უწოდებენ კათეტის გეგმილებს. ასე რომ ვთქვათ, კათეტი რო დავაგეგმილოთ ასე BD მართობის მიმართულებით, AB-ს გეგმილი იქნება AD. შესაბამისად BC-ს გეგმილი იქნება DC. ამიტომ AD-ს უწოდებენ AB კათეტის გეგმილს, DC-ს უწოდებენ BC კათეტის გეგმილს. და პირველი წესი მეუბნება, რომ კათეტის კვადრატი უდრის მისი გეგმილი გამრავლებული მთლიან ჰიპოტენუზაზე. ანუ AB კვადრატი უდრის AD გამრავლებული AC-ზე. ზუსტად ანალოგიურად BC კვადრატი უდრის CD გამრავლებული CA-ზე. რა უნდა ვთქვათ ახლა სიმაღლეზე? რაც შეეხება სიმაღლესთვის გვაქვს ასეთი წესი, რომ სიმაღლის კვადრატი ტოლია კათეტების გეგმილების ნამრავლის. ანუ BD კვადრატი არის AD-ს და DC-ს ნამრავლი. აქ მეტი არაფრის თქმა არ შეიძლება, მართკუთხა სამკუთხედში სიმაღლეზე აი ეს წესები უნდა ვიცოდეთ. ეხლა თქვენ მეტყვით, თუ არ არის სიმაღლე გავლებული, თუ არის გავლებული დაუშვათ ბისექტრისა, ან C-წვეროდან არის გავლებული მედიანა, ან A-წვეროდან მედიანა ბისექტრისა, მაშინ რა შეგვიძლია ვთქვათ? მაშინ განსაკუთრებული თვისებები მართკუთხა სამკუთხედში ასეთი მონაკვეთებისთვის არ არსებობს, ამიტომ მათზე გავრცელდება ყველა ის წესი, რაც ნებისმიერ სამკუთხედისთვის. და მათ როცა განვიხილავთ ნებისმიერ სამკუთხედებს, მაშინ ვიტყვით. ბოლოს ასე ვთქვათ, შემოვინახე ყველასთვის კარგად ცნობილი პითაგორას თეორემა, რომელიც მდგომარეობს შემდეგში, რომ კათეტების კვადრატების ჯამი უდრის ჰიპოტენუზის კვადრატს. ესეც ძალიან მარტივად მტკიცდება, თუ აი ამ ორ ტოლობას წევრ-წევრად მარცხენა წევრებს შევკრებავთ და მარჯვენა წევრებს შევკრებავთ, მარტივად მივიღებთ აი ამ წესს.
ჰიპოტენუზის კვადრატი უდრის კათეტების კვადრატების ჯამს. ეს წესი ძალიან ბევრჯერ გამოგვადგება, ბევრჯერ მოგვიწევს მისი გამოყენება და ამიტომ გთხოვთ რომ კარგად დაიმახსოვროთ. შემდეგ როგორც ყოველთვის მე წარმოგიდგენთ იმ ამოცანებს, რომლის განხილვასაც დღეს ვაპირებთ და შემდეგ შევუდგები ამ ამოცანების ამოხსნებს. როგორც შეგვიძლით, არის ტესტური ამოცანებიც, ანუ ამოცანებიც, რომლებიც უნდა უბრალოდ ამოიხსნას და პასუხი შემოიხატოს და არის ამოცანები, რომლებიც არის ეგრეთ წოდებული ქულიანი ამოცანები და ჩვენ მათაც ამოვხსნით. დავიწყოთ. პირველი ამოცანა, რომელიც უნდა განვიხილოთ, აი ასეთი ამოცანა არის. მას ასე ესე იგი, მოცემული გვაქვს მართკუთხედი და მართკუთხედის ორი წვერი მდებარეობს წრეწირზე, ხოლო დანარჩენი ორი ამ წრეწირის დიამეტრზე. ნახაზი მოცემულია და ამიტომ აღარ გავამახვილებ ყურადღებას. მართკუთხედის იმ გვერდის სიგრძე, რომელიც დიამეტრზე მდებარეობს, არის 12 მეტრი. ხოლო მეორე გვერდის სიგრძე არის 8. ეს ტოლია წრეწირის რადიუსი. გასაგებია, რომ მართკუთხედის შუა წერტილი, აი ამ გვერდის შუა წერტილი, მოდი დავაწეროთ ასოები, AB გვერდის შუა წერტილი O იქნება წრეწირის ცენტრი. და მე თუ მინდა რადიუსის მოძებნა, ცხადია რაღაც რადიუსი უნდა გავავლო. მოდი გავავლოთ OD რადიუსი და აი ეს OD რადიუსი იქნება DAO სამკუთხედში ჰიპოტენუზა. რა იქნება AO? გასაგებია, რადგან შუა წერტილია, AO იქნება 12-ის ნახევარი, ანუ 6 და OD-ს გამოთვლა შეიძლება პითაგორას თეორემით OD კვადრატი უდრის AD კვადრატს პლუს AO კვადრატი, ანუ ეს არის 8-ის კვადრატს მიმატებული 6-ის კვადრატი, 64 36 გვექნება 100. ანუ DO იქნება 10. ტესტური ამოცანა 10 გვაქვს B პასუხში, ანუ ჩვენი პასუხი იქნება B10. აქ უფრო მარტივ გზას ვერ შემოგთავაზებთ, ამიტომ გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. ცოტა გავადიდოთ, რომ კარგად გამოჩნდეს. აი ასე. მას ნახოთ რა ხდება ამოცანაში. მართკუთხა სამკუთხედის ორი გვერდის სიგრძეა 6 და 8. ქვემოთ ჩამოთვლის სიდიდედაგან, რომელიც შეიძლება იყოს ამ სამკუთხედის მესამე გვერდის სიგრძე. პირველ რიგში, როდესაც გვეუბნებიან მართკუთხა სამკუთხედის ორ გვერდს, იმ წუთში გავიფიქრებთ, რომ ეს ხომ კათეტებია. და ამიტომ აღარ ვამახვილებთ ყურადღებას მასზე, რომ ეს შეიძლება კათეტები არ იყოს. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი მართკუთხა სამკუთხედის კათეტები არის მოცემული გვერდები. ანუ მე თუ დავხატავ მართკუთხა სამკუთხედს და ჩავთვლი, რომ კათეტები არის მოცემული რიცხვები, ანუ 6 არის AC და 8 არის AB, მარტივად შემიძლია ვიპოვნო ჰიპოტენუზა, ანუ BC კვადრატი, აქ უკვე აღარ გავჩერდები AB კვადრატს და AC კვადრატის ჩაწერაზე, პირდაპირ დავწერ 8-ის კვადრატს პლუს 6-ის კვადრატი, 64 36 იქნება 100 და გამოდის, რომ BC არის 10. მაგრამ როგორც ხედავთ, 10 არ არის პასუხებში. ანუ ჩვენი ვარაუდი იმისა, რომ მოცემული რიცხვები იყო კათეტები, არ გამორდგა,
ჭეშმარიტი. ასეთი ტიპის დავალებებში ყოველთვის გთხოვთ, რომ მიაქციეთ ამოცანის პირობას ყურადღება. აქ არ გეუბნებიან, რომ მოცემულია მართკუთხა სამკუთხედის კათეტები. გეუბნებიან 2 გვერდი. რადგან ჩვენი ვარაუდი არ გამართლდა, ცხადია, მე დაუშვი შეცდომა ის, რომ კათეტები ვიგულისხმე 8 და 6-ად. ესე იგი გამოდის, რომ ერთ-ერთი ამათ შორის არის ჰიპოტენუზა. ცხადია, ჰიპოტენუზა ყოველთვის მეტია კათეტზე და ამიტომ BC უნდა იყოს 8 და მეორე გვერდი ერთ-ერთი კათეტი, აი AB იყოს 6. ანუ ეს ჩვენი პირველი ვარიანტი, რომელიც ამოვხსენით, გამოდგა არასწორი. რადგან ჰიპოტენუზა არის 8, კათეტი არის 6, მეორე კათეტის მოსაძებნად კვლავ ვიყენებ პითაგორას თეორემას და AC კვადრატი პლუს 6-ის კვადრატი უდრის 8-ის კვადრატს. აქედან გამოვა, რომ AC კვადრატი უდრის 64-ს მინუს 36. AC კვადრატი იქნება 28 და AC გამოდის ფესვი 28. 28 იშლება 4-ჯერ 7, ფესვი 4-დან არის 2, ანუ მივიღეთ 2 ფესვი 7. ანუ ჩვენი კათეტი AC უნდა იყოს 2 ფესვი 7. როგორც ხედავთ, A პასუხში ეს პასუხი გვაქვს. ანუ ჩვენი ასეთი განლაგება გამოდგა ჭეშმარიტი და კათეტის სიგრძე ყოფილა 2 ფესვი 7. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ამოცანის პირობის ყურადღებით წაკითხვა არის თქვენი პირველი მოვალეობა. იმიტომ რომ შეიძლება მარტივმა პირობამ არასწორ გზაზე დაგაყენოთ. კარგით, გავაგრძელოთ. შემდეგი ამოცანა არის ასეთი, ესე იგი, რას გვეუბნება ამოცანა? მართკუთხა სამკუთხედი ABC და C არის CO არის მედიანა. ანუ C წვეროდან გავლებული არის CO მედიანა. უნდა ვიპოვნოთ AC კათეტის სიგრძე თუ CO და CB არის ერთმანეთის ტოლი, CO და CB არის ერთმანეთის ტოლი და ვიცით რომ AB არის 12. ისევ და ისევ გავიხსენოთ ჩვენი თეორია, რადგან C კუთხე არის მართი კუთხე და C-დან არის გავლებული მედიანა, ამოცანის პირობის თანახმად, ვიცით რომ მედიანა უდრის ჰიპოტენუზის ნახევარს. ანუ OA OB, OC არის ერთმანეთის ტოლი, მაგრამ ამოცანამ ისიც მითხრა, რომ ეს სამივე მონაკვეთი უდრის CB-საც. მაშინ გამოდის, რომ 4-ვე მონაკვეთი ყოფილა ერთმანეთის ტოლი. რადგან AB არის 12, მე შემიძლია ვთქვა, რომ AO, OB, OC, BC ყველა არის ერთმანეთის ტოლი და AB-ს ნახევარი, ანუ 6. გამოდის, რომ ჩვენს დიდ ABC სამკუთხედში ვიცით ჰიპოტენუზა AB, ვიცით CB კათეტი 6, AC მეორე კათეტს მეკითხებიან, აქაც წინა ამოცანის ანალოგიურად მე ვწერ პითაგორას თეორემას 12-ის კვადრატს გამოკლებული 6-ის კვადრატი. 12-ის კვადრატი არის 144, მექნება 108 და ჩემი AC იქნება ფესვი 108. 108 უნდა დავშალოთ ისე, რომ ფესვი ამოვიდეს ერთ-ერთი თანამამრავლიდან, ეს არის 36-ჯერ 3, ფესვი 36-დან იქნება 6 და გვჭირდება 6 ფესვი 3. ანუ ჩვენი პასუხი არის 6 ფესვი 3. G. აქ სხვა უფრო მარტივი გზა აქ არ ჩანს. ერთადერთი რაც კი თითქოს შეგვეძლო ასე გაგვეკეთებინა,
თქვათ გაგვევლო CB-ს პარალელური აი აქ O დაუშვათ M-ი იმისათვის რომ მიგვეღო აქ პატარა OAM მართკუთხა სამკუთხედი და აქ გვემსჯელა და აქ გაგვეკეთებინა იგივე პითაგორას თეორემა გვეპოვნა AM-ი და მერე გვეპოვნა AC. ცოტა უფრო რთული გზა იყო, მაგრამ ეს ვერსიაც, ეს გზაც შესაძლებელია. პასუხი არის G. აქაც მე მგონი ყველაფერი გავარკვიეთ. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. აი ასე. წავიკითხოთ ამოცანა. ABCD კვადრატის გვერდი არის 8 ტოლი. მასში ჩახაზულია A, P, Q სამკუთხედი ისე, რომ P და Q წერტილები შესაბამისად მდებარეობენ B, C და CD გვერდებზე. იპოვდეთ PQ გვერდის სიგრძე, თუ BP არის 3, ანუ BP მე თქვენ გითხარით წინა ვებინარებზე, რომ როდესაც გვაქვს ტესტური ამოცანა, თქვენ ამის ამოხსნას და სრულ ჩანაწერს არავინ არ გთხოვთ. ამიტომ ნახატი, რომელიც ხატია ეკრანზე, სასურველია რომ გადმოიხატოთ თქვენს შავ ფურცელზე და აქვე მიაწეროთ რაღაც რიცხვები, რაღაც მოცემულობები, რომ დრო მოიგოთ. დრო. რას გვეუბნება ამოცანა, რომ BP არის 3. მაგრამ ვიცით რომ კვადრატის გვერდი არის 8 და BC თუ 8 არის, BP თუ 3-ია, PC იქნება 5. ასევე ვიცით რომ DQ არის 4. DQ არის 4. რადგან კვადრატია DC 8 არის, DQ თუ 4-ია, QC-ც გამოდის 4. კვადრატის გამო აქ გვაქვს მართიკუთხე და მივიღეთ რომ PQC მართკუთხა სამკუთხედში ვიცით ორივე კათეტი და გვეკითხებიან ჰიპოტენუზას. ანუ მხოლოდ და მხოლოდ პითაგორას თეორემის გამოყენება მინდა. PQ კვადრატი უდრის QC კვადრატში, ანუ 4-ის კვადრატს, მიმატებული CP კვადრატი, ანუ 5-ის კვადრატი. გვექნება 16-ს მიმატებული 25 იქნება 41. ანუ PQ გამოვიდა PSV 41. PQ-ს მეკითხებოდნენ ამოცანის პირობის თანახმად 41 არის D პასუხში, ანუ ჩვენი პასუხი ყოფილა D. სიმართლე გითხრათ, აქ სხვა უფრო კარგ და მარტივ ვარიანტს ვერაფერს ვერ შემოგთავაზებთ. კარგით ბატონო, გავაგრძელეთ. აი ასეთი ამოცანა გვაქვს. როგორც ხედავთ, ეს არის უკვე ქულიანი ამოცანა, ანუ ამოცანა, რომელიც თქვენ უნდა დაწეროთ თავიდან ბოლომდე, დახაზოთ ნახაზი სრულყოფილად, თავისი მოცემულობის დაწერით, თავისი ამოხსნით, თავისი პასუხით. პირველ რიგში წავიკითხოთ ამოცანა. მოცემულია ორი წრეწირი, რომელთა რადიუსების სიგრძეებია 9 სანტიმეტრი და 4 სანტიმეტრი. ისინი ერთმანეთს ეხება C წერტილში, ხოლო მათ საერთო გარე მხებს ისინი ეხებიან A და B წერტილებში. ნახატი გვაქვს. რისი ტოლია AB მონაკვეთის სიგრძე? პირველ რიგში ამოცანაში უნდა გავავლოთ ის მონაკვეთები, ნახატში უпростоრად გავავლოთ ის მონაკვეთები, რომლებიც დაგვეხმარება ამოცანის ამოხსნისათვის. როდესაც გვაქვს ორი წრეწირი და ისინი ერთმანეთს ეხებიან, ყოველთვის დაიმახსოვრეთ, ყოველთვის უნდა გაავლოთ ცენტრების შემაერთებელი მონაკვეთი.
რატო? იმიტომ რომ ეს ცენტრების შემაერთებელი მონაკვეთი იქნება რადიუსების ჯამის ტოლი. ცენტრიდან C-მდე ერთი დიდი წრის რადიუსი და მეორე პატარა წრეწირის რადიუსი. ანუ მთლიანი მონაკვეთი გვეცოდინება. გარდა ამისა, თუ გვაქვს წრეწირი და მხები, უნდა გაავლოთ შეხების წერტილში გავლებული რადიუსი. რატომ? იმიტომ რომ ეს რადიუსი იქნება მხების მართობული. ანალოგიურად მოვიქცეთ პატარაშიც და გვექნება აი ასეთი ოთხკუთხედი. დავაწეროთ ასოები და ვნახოთ რა მივიღეთ. ანუ თქვათ ეს იყოს O, ეს იყოს D. ამოცანის აგებიდან უკვე ვიცით რომ კუთხე A არის მართი კუთხე, კუთხე B არის მართი კუთხე, ანუ AO და BD არის პარალელური და ოთხკუთხედში ორი გვერდი თუ არის პარალელური, მივიღეთ მართკუთხა ტრაპეცია. მოცემულობა. კიდე გიმეორებთ, მოცემულობა აუცილებლად უნდა ჩავწეროთ, იმიტომ რომ ქულიანი ამოცანა გვაქვს და ტესტი არა გვაქვს. OC უდრის OA-ს, OC უდრის OA-ს და უდრის 9 სანტიმეტრს. DC უდრის DB-ს და უდრის 4 სანტიმეტრს. და OD თლიანად OD უდრის 4-სა და 9-ის ჯამს, ანუ 13 სანტიმეტრს. ამოცანა გვეკითხებია, უნდა ვიპოვნოთ AB. როგორც თავიდანვე შევამჩნიეთ, გვაქვს მართკუთხა ტრაპეცია. თქვენ შეგიძლიათ ეს მართკუთხა ტრაპეცია ამოიხატოთ ცალკე და მასზე იმუშაოთ. შეგიძლიათ ზედვე ნახატზე იმუშაოთ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს ნახატი თქვენ უნდა გქონდეთ აუცილებლად ამოხატული თქვენს თეთრ ნაწერში, ანუ თქვენს იმ ნაწერში, რომელიც უნდა წარადგინოთ შემდეგ კომისიაზე. ამიტომ ნახატში ეს ყველაფერი უნდა გქონდეთ გადმოხატული. თუ ცალკე ამოხატავთ მართკუთხა ტრაპეციას და მასზე იმუშავეთ, ამით კიდევ უკეთესი გაგიადვილდებათ ამოცანის ამოხსნა. თუ არ გჭირდება და აქვე შეგიძლიათ იმუშაოთ, არც ეს არის პრობლემა. მთავარი არის რომ ნახატი იყოს სწორი. მოდით ჩვენ აქვე ვიმუშაოთ. მართკუთხა ტრაპეცია, როგორც ხედავთ, ვიცით ორივე ფუძე, DB და OA, ვიცით დიდი ფერდი OD და გვეკითხებიან მეორე პატარა ფერდს. რადგან მართკუთხა ტრაპეციაა და არა მარტო მართკუთხაში, ნებისმიერ ტრაპეციაში უმეტეს შემთხვევაში ვავლებთ სიმაღლეს, აქაც დავუშვათ სიმაღლე D-დან. ანუ ეს არის იგივე ტრაპეციის სიმაღლე, ოღონდ ჩვენ შემთხვევაში D წერტილიდან O-აზე დაშვებული მართობი. თქვათ ეს იყოს წერტილი E. ცხადია, აქ არის მართი კუთხე და რადგან მართი კუთხე არის, AEDB არის მართკუთხედი. და პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ED არის AB-ს ტოლი და რეალურად ჩვენ ED-ს თუ ვიპოვნით, AB გვეცოდინება. გარდა ამისა, EA არის DB-ს ტოლი და DB მოცემულობით ვიცით, რომ არის 4, ამიტომ არის 4. AE თუ 4-ია, OA ამოცანაში ვიცით, რომ არის 9 და ავტომატურად ძალიან მარტივად ხედავთ, რომ OE არის 9-ს მინუს 4, ანუ 5. მივიღეთ, რომ OED სამკუთხედში ვიცით კათეტი 5, ვიცით ჰიპოტენუზა OD 13 და გვაინტერესებს ED მეორე კათეტი. ეს უკვე წინა ამოცანებშიც გავაკეთეთ და უკვე ვიცით, რომ საკმაოდ მარტივად გამოითვლება პითაგორას თეორემით და ვწერთ ED კვადრატი უდრის OD კვადრატს მინუს OE კვადრატი. OD არის 13, ანუ 13-ის კვადრატს მინუს OE არის 5, 5-ის კვადრატი. ანუ 179-ს მინუს 25, ანუ 144.
ანუ ჩვენი ED გამოვიდა ფეს რო ამოვიღებთ 12-ს და ზემოთ დავაფიქსირეთ რომ ED და AB ტოლია და ჩვენ AB მონაკვეთს ვეძებთ, ამიტომ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ რომ AB უდრის 12-ს. და პასუხი. ჩვენი დავალება იყო რომ იპოვნეთ AB და ჩვენც ვიპოვნეთ რომ AB არის 12 სანტიმეტრი. ამოცანა ამოხსნილია. აქაც ნამდვილად ვერ შემოგთავაზებთ უკეთეს გზას ან მეორე გზას, იმიტომ რომ AB-ს მოძებნა სხვანაირად კიდევ უფრო გაართულებდა საქმეს. კარგით ბატონო, გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. აი, შემოვიდა პარამეტრული ამოცანა, როდესაც ამოცანაში რიცხვთა ნაცვლად გვაქვს რაღაც პარამეტრები. წავიკითხოთ ამოცანა. მართკუთხა სამკუთხედზე შემოხაზული წრეწირის რადიუსის სიგრძე ერთ-ერთი კათეტის სიგრძის ტოლია და უდრის R-ს. იპოვნეთ ამ მართკუთხა სამკუთხედის ფართობი. ანუ ჩვენ რეალურად გვჭირდება მართკუთხა სამკუთხედი და ფართობის გამოსათვლელი ფორმულა, რომელიც მარტივია და ვიცით. კიდე გიმეორებთ, ნახატის დახატვა აუცილებელია, იმიტომ რომ რამე არ შეგეშალოთ, მაგრამ კიდე მიმეორებ, რომ ამ ნახატზე თქვენ ნებისმიერი მოქმედება შეგიძლია შეასრულოთ და ამის გადაწერა სადმე საჭირო არ არის. თქვენ მარტო პასუხი უნდა შემოხატოთ, იმიტომ რომ ტესტური დავალებაა. როგორც გვახსოვს, შემოხაზული წრეწირის ცენტრი მდებარეობს ჰიპოტენუზის შუა წერტილში. ანუ რადგან მე მითხრეს, რომ რადიუსი არისო R-ს ტოლიო, ამიტომ ცენტრს თუ ავიღებთ O-ს, მე უკვე მეწოდინება, რომ OA არის R, OB ასევე არის R და AB გამოდის 2R. და ამოცანის პირობაში კიდე კარგად წავიკითხოთ, წრეწირის რადიუსის სიგრძე ერთ-ერთი კათეტის სიგრძის ტოლიაო. ანუ კათეტის სიგრძეც ყოფილა R. ვთქვათ, BC არის R. იპოვნეთ ამ სამკუთხედის ფართობი. პირველ რიგში ფართობის ფორმულა გავიხსენოთ, ამას იმიტომ ვამბობ, რომ მართკუთხა სამკუთხედის ფართობი საკმაოდ მარტივი და ძალიან ადრე ისწავლება და ამიტომ ჩავთვალე, რომ ეს ვიცით. ეს არის კათეტების ნამრავლი შეფარდებული 2-თან. ანუ რეალურად მე უნდა ვიცოდე AC კათეტი და CB კათეტი. CB კათეტი ვიცი. ესე იგი AC კათეტი მაქვს მოსაძებნი და მე ფორმულაც შესასმელი. როგორც ხედავთ, ჰიპოტენუზა ვიცით, კათეტი ვიცით, მეორე კათეტი გვჭირდება, ანუ ეს უკვე მე რამდენჯერ ვაკეთებთ დღეს და ამიტომ აქ ბევრს აღარ შევჩერდები. პირდაპირ დავწერო, ეს არის AB კვადრატს მინუს BC კვადრატი. ჩავსვათ, AB როგორც ხედავთ არის 2R, ანუ ეს იქნება დავწეროთ 2R-ის კვადრატს მინუს R კვადრატი. ანუ ეს იქნება 4R კვადრატს მინუს R კვადრატი. ანუ 3R კვადრატი. მე თუ ახლა აქედან ამოვიღებ ფესვს, გამოვა რომ AC უდრის R ფესვი 3. ანუ მივიღეთ რომ AC კათეტი, ანუ კათეტი რომელიც მე მაინტერესებდა ფართობის გამოთვლაში არის R ფესვი 3. გასაგებია რომ ეხლა უნდა წავიღოთ ეს და ჩავსვათ ფართობის ფორმულაში. ესი ABC
იქნება AC არის R ფესვი 3, PC არის R გაყოფილი 2-ზე და გადამრავლების შემდეგ ვკრებულობთ ფესვი 3R კვადრატ ნახევარი. როგორც ხედავთ, ასეთი პასუხი არის D პასუხში. ფესვი 3 მეორედი გამრავლებული R კვადრატზე. ანუ პასუხი არის D. აქაც რა შემილია გითხრათ? ხო, აქ შეიძლება კიდე ასეთი რაღაცა გავაკეთოთ. მეორე გზა დავინახოთ. დავუშვათ არ მახსოვს სამკუთხედის ფართობის აი ეს გამოსათვლელი ფორმულა, მაგრამ მახსოვს კუთხის დახმარებით. მე თუ გავავლებ CO-ს CO როგორც ვიცით არის მედიანა უდრის ჰიპოტენუზის ნახევარს, ანუ CO-ც იქნება R. ანუ გამოვიდა რომ OBC სამკუთხედი არის ტოლგვერდა სამკუთხედი და ტოლგვერდა სამკუთხედის ფართობი მე შემილია დავთვალო პირდაპირ კუთხის დახმარებით ან თუ ფორმულა გვახსოვს მით უმეტეს პირდაპირ ფორმულით. მაგრამ კუთხის დახმარებით მე შემიძლია დავთვალო OBC სამკუთხედის ფართობი და მედიანა ფართობს შუაზე ყოფს და გადავამრავლო 2-ზე. კიდევ სხვა გზაც არსებობს, თუ გვახსოვს კუთხის დახმარებით ფართობის მოძებნა, ვიპოვნო ორი გვერდის CB-ს და AB-ს ნამრავლის და კუთხის სინუსის ნამრავლის ნახევრის ფორმულით ABC სამკუთხედის ფართობი. ანუ ფართობის მოსაძებნის სხვა ფორმულების გამოყენებითაც შეიძლება ამის ამოხსნა. მე უბრალოდ ეს იმიტომ მოგართვით რო იტყვიან განსახილველად რომ პითაგორას თეორემა გვჭირდებოდა. უამისოდ ამ ვარიანტში, ანუ სინუსების გამოყენების გარეშე ამას ვერ გავაკეთებდით. კარგით, გავაგრძელოთ. აი, ეს არის ჩვენი მომდევნო ამოცანა. აი, ასე. მოდი წავიკითხოთ ამოცანა და ვნახოთ რა ხდება. ABCD მართკუთხედის, როგორც ხედავთ, ABCD მართკუთხედი მოცემული გვაქვს, ABCD მართკუთხედის AC დიაგონალის სიგრძე არის 18. B წერტილიდან გავლებულია 14 სანტიმეტრის სიგრძის BE მონაკვეთი, მითითებულია ეს 14 სანტიმეტრი, რომელიც AC დიაგონალის პარალელურია. იპოვნეთ AB მონაკვეთის სიგრძე, თუ ცნობილია, რომ ABC არის ტოლფერდა ტრაპეცია. ანუ რეალურად მე მიმანიშნეს, რომ ტრაპეცია გაქვს და ამ ტრაპეციაში უნდა იმუშაო. ანუ მე მიმანიშნეს, რომ AB და EC არის ტოლი. ABEC ტოლფერდა ტრაპეციაო. ანუ მე აი ამ ტრაპეციაში უნდა ვიმუშაო. გარდა ამისა, რადგან მთლიანი ოთხკუთხედი იყო მართკუთხედი, კუთხე ABC არის მართი. ანუ ABC სამკუთხედი არის მართკუთხა სამკუთხედი. აი აქ რომ არ გადაიტვირთოს და ბევრი ხაზების გავლა არ დაგჭირდეს და რამე როა შეგვეშალოს, ჩემი რეკომენდაცია არის რომ აი ასეთი ფიგურა მე კიდევ შემოდან სხვა ფიგურა მე კიდე ხაზები უნდა გავ რო არ დაიბნეთ და რამე როა შეგეშალოთ, მით უმეტეს ტრაპეცია სტანდარტული ფორმით არ არის დახატული, გირჩევთ რომ ეს ნახატი ამოხატოთ. ანუ ABC ტრაპეციას, ტოლფერდა ტრაპეციას. მე ახლა ცალკე დავხატავ, რომ ნახატიდან უფრო მარტივად ვიმუშაოთ. თან მიაქციეთ ყურადღება, რომ BC დიაგონალი უნდა იყოს ფერდის მართობული. აი ასეთია ჩვენი ცოტა ტოლფერდა არ გამომივიდა, მაგრამ არ აუშავს.
ჩვენი ტოლფერდა ტრაპეცია, სადაც გვაქვს A, B, E, C და აი აქ კუთხე A, B, C არის მართი. თან ტოლფერდაა. ანუ გვეუბნებიან რომ AB უდრის EC-ს. ასევე მეუბნებიან რომ BE არის 14 და AC არის 12. მოცემულობაში ეს აუცილებლად უნდა დავწეროთ რომ BE უდრის 14 სანტიმეტრს და AC უდრის 18 სანტიმეტრს. ჩემი მიზანი რა არის? იპოვნეთ AB. ანუ AB უნდა ვიპოვნოთ. AB. გავიხსენოთ ტოლფერდა ტრაპეციის თვისებები და თვისებებიდან გვახსოვს რომ მე თუ გავავლებ სიმაღლეს, მაშინ მოჭრილი ნაწილები ფუძეების დახმარებით მარტივად გამოითვლება. ანუ მე ახლა ეს თვისება რადგან გავიხსენე, ბეწვეროდან ვუშვებ მართობს AC-ზე. ანუ ვავლებ ტრაპეციის სიმაღლეს. ეს სიმაღლე, თქვათ, არის K და გამომივა რომ BK არის სიმაღლე. რადგან BK არის სიმაღლე, ვიხსენებ ტრაპეციის, ტოლფერდა ტრაპეციის თვისებებს და ვწერ რომ AK უდრის ფუძეების სხვაობის ნახევარს, ანუ ეს არის AC-ს მინუს BE ნახევარი და რომელიც არის 18-ს მინუს 14-ის მეორედი, ანუ 2. AC თუ AK თუ 2-ია, თლიანად არის 18, ანუ AC გამოვიდა 18-ს მინუს 2, ანუ 16. რა მივიღეთ? მივიღეთ ასეთი რამე, რომ ABC მართკუთხა სამკუთხედში სიმაღლე ჰიპოტენუზას ყოფს ორ ნაწილად, 2 სანტიმეტრად და 16 სანტიმეტრად. გავიხსენოთ დღეს გახსენებული, ანუ მოცემული თვისება, რომ სიმაღლის კვადრატი, BK კვადრატი უდრის გეგმილების ნამრავლს. ანუ AB და BC კათეტების გეგმილების ნამრავლს. ანუ AK გამრავლებული KC-ზე. ჩავსვათ ეს რიცხვები, ანუ ეს არის 2-ჯერ 16, ანუ 32. ანუ BK კვადრატი გამომივიდა 32. მაგრამ მე AB-ს მეკითხებიან. ანუ უკვე მე შემილია პითაგორას თეორემა, გამოვიყენო ABK სამკუთხედში და ვიპოვნო AB. AB ჰიპოტენუზა, ამიტომ პირდაპირ პითაგორას თეორემას ვწერ. ეს არის AK კვადრატს მიმატებული BK კვადრატი და ეს არის AK არის 2/4 პლუს BK კვადრატი 32 და მივიღეთ 36. ანუ ჩვენი AB, საძიებელი AB არის 6. მაშინადამე პასუხი AB გვიპოვნია და AB არის 6. კიდევ ვიმეორებ, რადგან ეს არის ქულიანი ამოცანა, ანუ ამოცანა, რომელიც თქვენ უნდა დაწეროთ თავიდან ბოლომდე, პასუხი დააფიქსირეთ. AB უდრის 6 სანტიმეტრს. კიდევ უფრო მარტივი გზით თუ შეიძლება და ახლა ამას ვფიქრობ, მარტივი უკვე იმდენად არ არის რამდენადაც აქ შეიძლება დაუშვათ, რადგან BK არ ვიპოვნოთ და დავწეროთ მაგალითად რომ აი პირდაპირ აიყურეთ AB კვადრატი, მე შემეძლო არა სიმაღლის გამოთვლით, არამედ მეპოვნა პირდაპირ AB კვადრატი.
ანუ უფრო მარტივი გზა იქნებოდა თუ დავწერდით რომ AB კვადრატი უდრის, აი აქ ჩავნიშნავ რომ მე თქვენ კარგად გაიაზროთ AB კვადრატი უდრის კათეტის კვადრატი უდრის მისი გეგმილი გამრავლებული მთლიან ჰიპოტენუზაზე, ანუ AK გამრავლებული AC-ზე, ანუ 2-ჯერ 18. 2-ჯერ 18 არის 36, ფესვი ამოვა და იქნება AB უდრის 6. ეს უფრო მარტივი გზა გამოდგა, ასე შეგიძლიათ ჯერ BC-ც იპოვნო და მერე იპოვნოთ AC, ეს კიდევ მესამე გზა არის. მე მგონი საკმარისია სამი გზა. კარგით, კიდევ ვიმეორებ, ეს არის ქულიანი ამოცანა და ასე უნდა გააფორმოთ, რომ მიიღოთ მაქსიმალური ქულა. კარგით, გავაგრძელეთ. ნახოთ, რას გვეუბნება ამოცანა. ამოცანა მეუბნება ასეთ რამეს. უჯრედებიან ფურცელზე, ბოდიშით, რომლის თითოეული უჯრა ერთი ერთეული სტოლი გვერდის მქონე კვადრატს წარმოადგენს, ამ თითოეული უჯრა არის თითო ერთეული სტოლი. დახაზულია ABC სამკუთხედი, ნებისმიერი. სამკუთხედის წვეროები უჯრების წვეროებში მდებარეობს. სურათზე დაყრდნობით იპოვნეთ ABC სამკუთხედის პერიმეტრი. პირველ რა ვიტყვიან მინიშნებას გეუბნებით, რომ რადგან გეუბნებიან სურათზე დაყრდნობით, თქვენ ზუსტად სურათიდან გამომდინარე უნდა იმუშაოთ. ანუ სურათის მიხედვით უნდა დათვალოთ რაღაცა სიდიდეები. პირველ რიგში, რაც მარტივად ჩანს, რომ ეს უჯრედები ისე არის, რომ თქვათ BC გვერდის გამოსათვლელად მე მარტივად შემიძლია შევკრა მართკუთხა სამკუთხედი. აი ეს მართკუთხა სამკუთხედი მე შევეცდები ესენი წყვეტილად გავავლო, რომ ნახატი ძირითადი სამკუთხედი არ დავკარგო. ანუ როგორც ხედავთ OBC სამკუთხედში BC მაქვს მოსაძებნი, იმიტომ რომ პერიმეტრი მინდა. ანუ BC კვადრატი უდრის. პითაგორას თეორემა აქ არ ჩერდები, როგორც გითხარით, სურათმა უნდა მიგანიშნოთ, სურათზე CO არის 1 2 3 ერთეული, ანუ 3-ის კვადრატს. მიმატებული OB არის 2, ანუ 2-ის კვადრატი და ეს იქნება 900 პლუს 4, ანუ 13. შესაბამისად BC გამოდის ფესვი 13. ეხლა ვნახოთ რა იქნება AB. გასაგებია რომ აქაც მე უნდა შევკრა მართკუთხა სამკუთხედი, ეს იყოს დაუშვათ E და AEB მართკუთხა სამკუთხედში მე უნდა მოვძებნო AB. AB კვადრატი უდრის. ისევ და ისევ ნახატის მიხედვითო, ამიტომ AE მე ნახატის მიხედვით უნდა დავთვალო. 1 უჯრა 2 3 4 5 6. ანუ ეს არის 6-ის კვადრატს. მიმატებული BE არის 2, ანუ 2-ის კვადრატი. ანუ ეს იქნება 36 და 4 40. ანუ გამოდის რომ ჩემი AB არის ფესვი 40. აი აქ უკვე პატარა ეშმაკობა. რადგან ჩემი ამოცანის პასუხია, დავალება არის პასუხი შემოხატეთ. ამოხსნას კიდევ ვიმეორებ, ასეთი ტესტურ დახურულ ამოცანაში ამოხსნის ჩაწერას არავინ არ გთხოვთ. ამიტომ პატარას ვეშმაკობ. მე მესამე გვერდს AC-ს არ ვიპოვნი ჯერჯერობით, იქნებ სულაც არ დამჭირდეს. მოდი ვნახოთ რა ხდება. პერიმეტრი არის გვერდების ჯამი, ანუ მე სადღაც უნდა მქონდეს ფესვი 13-ის და ფესვი 40-ის ჯამი და კიდევ რაღაცა. ამოცანის პირობიდან ჩანს, რომ A პასუხში არის მხოლოდ ფესვი 13, ფესვი 40 და კიდევ 5 რაღაცა რიცხვი მიმატებული. სხვაგან ფესვი 13 და ფესვი 40 ჯამში არსად არ არის. ეს რიცხვები ირაციონალური რიცხვებია და მათი შეკრებით
ნატურალურ რიცხვებს ვერ მიიღებთ. არც ფესვის გარეთ გამოდის რაიმე მამრავლი, რომ დავუშვათ ფესვით 15-მდე მივიყვანოთ ორივე. ანუ აშკარა არის, რომ ჩემი პასუხი არის A. შემოვხატეთ A და გადავედით სხვა ამოცანაზე. ანუ რისი თქმა მინდა, დახურული ამოცანის დროს ზოგჯერ და არა ყოველთვის შეიძლება პასუხმა გიბიძგოთ სწორ პასუხისკენ და არ დაგჭირდეთ ყველაფრის გამოთვლა. რეალურად მე 10-იც უნდა გამომეთვალა და მე უნდა მიმეღო A პასუხი, მაგრამ აქ დრო მოვიგე. აქ ნამდვილად ვერ გეტყვით სხვა უკეთეს გზას. რაც არის, ეს არის. კარგით, გავაგრძელეთ. აი ასეთი დავალება გვაქვს. ესე იგი, რას გვეუბნება ამოცანა? A, B, C ტოლფერდა სამკუთხედში, A, B და B, C არის ტოლი. ანუ B ყოფილა წვერო და A, B და B, C ფერდები. მისი A წვერო კოორდინატთა სისტემის სათავეში მდებარეობს. ხოლო A, C ფუძე აფცისა და ღერძზე მდებარეობს. იპოვნეთ A, B, C სამკუთხედის პერიმეტრი, თუ B წვეროს კოორდინატებია 4 და 5. როგორც ხედავთ, მართკუთხა კოორდინატთა სისტემა არის. მართკუთხა კოორდინატთა სისტემაში მე უნდა დავხატო აფცისათა ღერძი, ორდნათა ღერძი, რადგან ღია ამოცანა, ქულიანი ამოცანა, მე ეს უნდა დავხატო თავიდან ბოლომდე და მოცემულობაც და პასუხი ამოხსნას თავიდან ბოლომდე უნდა დავხატო. ანუ მე მაქვს O სათავე, Y ღერძი, X ღერძი, მეუბნებიან რომ AC ფუძე აფცისა და ღერძზე მდებარეობს და A წერტილი არის კოორდინატთა სისტემის სათავე. ანუ აი ეს წერტილი ყოფილა A და B ყოფილა 4-5 წერტილი. ანუ მე უნდა ავიღო საკოორდინატო სიბრტყეზე 4, 1, 2, 3, 4, აქ 1, 2, 3, 4 და 5 და ჩემი წვერო ყოფილა აი აქ. ანუ ეს ყოფილა ჩემი B წვერო. რადგან ტოლფერდა სამკუთხედი ამოცანის პირობის თანახმად და AB და BC ტოლია, გასაგებია რომ სიმაღლე იქნება ზუსტად აი ეს წერტილი 4. ამიტომ მე უნდა კიდევ 4 ერთეული ავიღო მარჯვნივ და შევკრა სამკუთხედი ABC. ანუ B წვერო შევკრა A-სთან, B წვერო შევკრა C-სთან და ეს AC კიდევ ერთხელ გავავ. აი, ასეთი არის ჩვენი ნახატი. აქ სიმაღლე დამჭირდება აუცილებლად. აი, ასეთი და ნახოთ, რა ვიცით. ვიცით რომ აი ეს წერტილი 4 არის საკოორდინატო სიბრტყეზე X ღერძის აფცისის 4-იანი, ანუ აქ გვაქვს წერტილი C, ანუ სამკუთხედი ABC მაქვს ტოლფერდა სამკუთხედი. თუ ამ წერტილს დავარქმევთ რაღაცა M წერტილს, მივიღებთ რომ AM უდრის 4-ს და ცხადია იგი უდრის MC-ს, იმიტომ რომ ტოლფერდა სამკუთხედია. B წერტილის კოორდინატი რადგან არის 5, აი ეს რადგან არის 5, აშკარა არის რომ BM არის 5. და გვეკითხებიან ABC სამკუთხედის პერიმეტრს. ანუ ვიპოვნოთ პერიმეტრი ABC სამკუთხედის. პერიმეტრის მოსაძებნად ჭირდება ყველა გვერდი და მერე მათი ჯამი. აშკარა არის რომ AM და MC თუ არის 4 და 4, AC იქნება 8.
ანუ ფუძე ვიცით. დამჭა ერთი ფერდის მოძებნა. აქაც აშკარა არის, რომ მე უნდა განვიხილო მართკუთხა AMB სამკუთხედი, რომელშიც AM-ი არის 4, MB არის 5 და AB ჰიპოტენუზა შემიძლია ვიპოვნო პითაგორას თეორემით. AB კვადრატი უდრის 4-ის კვადრატს, მიმატებული 5-ის კვადრატი, ეს არის 16 და 25, ანუ 41. შესაბამისად AB გამოვიდა PSV 41. AB და BC ტოლია, ანუ ესეც უდრის BC-ს. და საბოლოოდ პერიმეტრი ABC იქნება 10 არის 8, ორჯერ უნდა ავიღოთ PSV 41 და ჩვენი პასუხი ყოფილა 8 პლუს 2 PSV 41. აქ ბევრი გვეკითხება, ორიანი უნდა გამოვიტანოთ ცხილებს გარეთ პასუხში, თუ არ უნდა გამოვიტანოთ, ამას შეცდომას ჩაგვითვლიან თუ არ ჩაგვითვლიან, რადგან ეს არის ქულიანი ამოცანა და არა ტესტური, ასეც რო დატოვოთ პასუხი სწორად ჩაგეთვლებათ, ორიანს თუ გამოიტანთ, მაინც სწორად ჩაგეთვლებათ, ანუ ამ პასუხში ორიანის გამოტანა არ გამოტანით, თქვენ არაფერი არც მოგემატებათ და არც დაგაკლდებათ. ანუ პასუხი ყოფილა 8 პლუს 2 PSV 41. აქ ნამდვილად ვერ გეტყვით უფრო მარტივ გზას, რაც არის ეს არის. შემდეგი ამოცანა ცოტა გავადიდოთ, რომ იქნებ ზედვე ვიმუშაოთ. აი ასე. აბა ნახოთ რას გვეუბნება ამოცანა. ამოცანა გვეუბნება ასეთ რამეს, რომ ABC და BCD მართკუთხა სამკუთხედებს BC კათეტი აქვთ საერთო. როგორც ხედავთ, აქვთ საერთო. გარდა ამისა, კუთხე BAC არის 45 გრადუსი. გავიხსენოთ 45 გრადუსიანი მართკუთხა სამკუთხედის თვისება ის, რომ თუ კუთხე არის 45, მაშინ მეორე მახვილი კუთხეც იქნება 45 და შესაბამისად კათეტები იქნება ტოლი, ანუ AC და BC გამოვა ერთმანეთის ტოლი, AC თუ 3-ია, BC-ც იქნება 3. ანუ BC არის 3. რას გვეუბნება ამოცანა? იპოვნეთ ABCD ოთხკუთხედის ფართობი. ცხადია, რომ ფართობის მოსაძებნად მე ცალ-ცალკე უნდა ვიპოვნო ამ ორი მართკუთხა სამკუთხედის ფართობი. ანუ ესი ABC იქნება კათეტების ნამრავლი, ანუ AC BC ნახევარი, ანუ 3-ის და 3-ის ნამრავლის ნახევარი 9/2 და მეორე უნდა ვიპოვნოთ BDC-ს ფართობი და ესი BDC იქნება, მოდი ამათ აღარ დავწერთ, პირდაპირ კათეტებზე ვიმსჯელებ, ეს არის კათეტის, მეორე კათეტის, ანუ 5-ის და 3-ის ნამრავლის ნახევარი, ანუ ეს არის 15/2. და რადგან ორივეს ფართობი ვიცით, ესი აი ამ ABDC იქნება მათი ჯამი 9/2 და 15/2 ჯამი, ეს არის 24/2, ანუ 12. ანუ პასუხი არის 12, ფართობი ყოფილა 12. საკმაოდ მარტივი ამოცანა არის. აქ მიაქციეთ ყურადღება ეს ფესვიორები და ისინი რო წერია, აქ არ არის ასეთი რაღაც არ უნდა დაგიმართოთ, მაგრამ ხშირად ხდება, რომ ფიგურის ფართობს და პერიმეტრს ურევენ ერთმანეთში. ანუ ეკითხებიან ფართობს და ისინი რატომღაც პოულობენ პერიმეტრს. აქ პერიმეტრიც მარტივად მოიძებნება, კათეტები ვიცით და ჰიპოტენუზა პითაგორას თეორემით, კათეტები ვიცით და პითაგორას თეორემით მეორე გვერდი DC
და მე შევკრიბავთ და მივიღებთ პერიმეტრს. ეს ამოცანა იმიტომ მოვიტანე, რომ ასეთი სავარაუდო შეცდომა შეიძლება მოგივიდეთ და მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ასეთი შეცდომები არ მოგივიდეთ. დაუკვირდით ამოცანის პირობას. რას გთხოვთ ამოცანა? ფართობს, კეთილინებე და იპოვნეთ ფართობი. რა თქმა უნდა, ხა მარტივ გზას ან მეორე გზას აქ ვერაფერს ვერ გეტყვით. კარგი ბატონო, გავაგრძელეთ. აბა, ნახოთ შემდეგი ამოცანა. კარგით, მოდი ნახოთ რა ხდება ამოცანაში. ABCD მართკუთხა ტრაპეციაში, როგორც ხედავთ, მართკუთხა ტრაპეცია. ABCD კუთხე, ანუ ბლაგვი BCD კუთხე არის 135 გრადუსი. და AC უდრის DC-ს და უდრის 4-ს. ანუ გვეუბნებიან, რომ AC ხულიანი ამოცანა, ამიტომ ეს ყველაფერი უნდა დავწეროთ. AC უდრის CD-ს და უდრის 4-ს. გარდა ამისა, კუთხე BCD, რადგან გვითხრეს, რომ არის 135-ო და მართკუთხა ტრაპეციაო, მე პირდაპირ შემიძლია ვიპოვნო კუთხე D. ანუ პირდაპირ მოცემულობაში დავწეროთ, რომ კუთხე BCD არის 45 გრადუსი, 180 გამოკლებული 135. უნდა ვიპოვნოთ ტრაპეციის მცირე ფუძე, ანუ უნდა ვიპოვნოთ მცირე ფუძე, ანუ BC. უნდა ვიპოვნოთ BC. მივყვეთ ამოცანის ამოხსნას. რადგან ACD სამკუთხედი არის ტოლფერდა, AC და DC არის ტოლი, მე შემიძლია თქვა, რომ კუთხე CAD არის 45 გრადუსი. ანუ კუთხე CAD ასევე ყოფილა 45 გრადუსი. ტოლფერდა არა და იმიტომ. აქ ახლა ვარიანტები ბევრია, გამოვთვალოთ ACD, მე 135-ს გამოვაკლოთ ACD და ვიპოვნოთ BC-ა, ან მართი კუთხე არის დიდი BAD კუთხე და რადგან 45 გრადუსია CAD ვიპოვნოთ BAC კუთხე, მე აი ამ გზით წავალ. BAC კუთხე, აი ეს კუთხე, BAC. გამოგვივა 90 გრადუსს. გამოკლებული 45. ანუ ესეც გამოგვივა 45 გრადუსი. მაგრამ ტრაპეცია ტოლფერდა არის, ანუ B კუთხე მართია. და რადგან A კუთხე 45 გრადუსია, გამოვა, რომ C კუთხეც იქნება 45 გრადუსი. ანუ გამოვა, რომ კუთხე BCA-ც იქნება 45 გრადუსი. გამოგვივიდა, რომ მართკუთხა სამკუთხედი ABC ყოფილა ტოლფერდა. ანუ ყოფილა, რომ AB უდრის BC-ს. AC ვიცით, ამოცანაში გვიწერია, რომ იგი არის 4. ამიტომ ცხადია, რომ უნდა დავწეროთ პითაგორას თეორემა და გამოვთვალოთ საძიებელი BC. ანუ ვწერთ AB კვადრატს პლუს BC კვადრატი უდრის AC კვადრატს. AB და BC ტოლებია, მე ვეძებ BC-ს, ამიტომ AB-ს შევცვლით BC-თი და მექნება BC კვადრატს პლუს BC კვადრატი უდრის AC მოცემულობით არის 4, 4-ის კვადრატი. ანუ 2 BC კვადრატი უდრის 16-ს, BC კვადრატი უდრის 8-ს და BC-ს მოსაძებნად ფესი უნდა ამოვიღოთ 8-დან, 8 დავშალოთ როგორც 4-ის და 2-ის ნამრავლი, 4-დან ფესი ამოვა 2 და დაგვრჩება 2 ფესვი 2. ანუ ჩვენი ამოცანის დავალება იპოვნეთ ტრაპეციის მცირე ფუძე, ვიპოვნეთ პასუხი BC უდრის 2 ფესვი 2
და ამით ამოცანა ამოხსნილია. რა შეიძლებოდა კიდევ აქ თქვათ გაგვეკეთებინა, ანუ სხვა გზა რა შეიძლება ყოფილიყო. რადგან ტოლფერდა სამკუთხედია, მე შემელო აქ C-დან დამეშვა სიმაღლე. ცხადია იგი ades შუაზე გაყოფდა. და რადგან 45 გრადუსი არის, აქაც მივიღებდით ტოლფერდა მართკუთხა სამკუთხედს და გვეპოვნა AB სიმაღლე. ნუ ბოდიში CK სიმაღლე, რომელიც AB-ს ტოლია. და ისევ AB რადგან ტოლია, ამ ტოლფერდა სამკუთხედს ვერ გავექცეოდით, ამას ვერ აუვლიდით გვერდს, ამიტომ AB BC-ს ტოლი იქნებოდა და BC-ს გამოთვლიდით ამ გზით. ანუ სიმაღლის დაშვებითაც ამ ამოცანის ამოხსნა შესაძლებელი იყო. უბრალოდ ეს უფრო მარტივი გზა არის. კარგით, გავაგრძელეთ. აბა ნახოთ რას გვეუბნება. რამდენჯერ მეტია წესიერი სამკუთხედის პერიმეტრი ამავე სამკუთხედის ბისექტრისაზე. ანუ გვაქვს წესიერი სამკუთხედი, გვახსოვს რომ წესიერი სამკუთხედი არის ტოლგვერდა სამკუთხედი, ანუ მე მაქვს ტოლგვერდა სამკუთხედი. და გავლებული არის ამავე სამკუთხედის ბისექტრისა, ანუ გავლებული არის ბისექტრისა. ნუ ტოლგვერდა სამკუთხედის თვისებებიდან გვახსოვს, რომ ბისექტრისა არის მედიანაც, სიმაღლეც და ამიტომ მე გავავლე ეს მედიანა ბისექტრისას სიმაღლე. ანუ გვაქვს სამკუთხედი ABC, აქ არის მართიკუთხე, ეს არის K და მეკითხებიან რამდენჯერ მეტია პერიმეტრი ამავე სამკუთხედის ბისექტრისაზეო. ანუ მე რეალურად უნდა ვიპოვნო პერიმეტრი ABC, ვიპოვნო BK და მე ვნახო რამდენჯერ მეტია პერიმეტრი BK-ზე. რადგან არც ერთი რიცხვითი ინფორმაცია არ გვაქვს, ასეთი ამოცანების დროს ყველაზე კარგი გზა არის, რომ შემოვიტანოთ რაიმე დამხმარე ცვლადი. ცვლადი შემოტანა თქვენ ხელშია, რაც თქვენ მოგაფიქრდებათ თავში და დაინახავთ, რომ ამით ბევრი რამის გაგება შეგვიძლია, ეს უნდა აღვნიშნოთ. პირველი, რასაც ხედავთ ის, რომ ტოლგვერდა სამკუთხედი რადგან არის და K რადგან შუაწეტილია, AK და KC არის AB-ს, BC-ს და AC-ს ნახევარი. ამიტომ მე მაგალითად უფრო მოსახერხებელი რადგან არის, აი ამ AK-ს აღვნიშნავდი X-ით. ცხადია KC-ც იქნებოდა X-ი, AB იქნებოდა 2X-ი, იმიტომ რომ ორჯერ ანუ AC-ს ტოლია და 2X-ის ტოლია და BC-ც იქნებოდა 2X-ი. რადგან ყველაფერი X-ებით ვიცით, მე უკვე შემიძლია ვთქვა, რომ პერიმეტრი ABC არის 6X-ი. ანუ პირველი ნაწილი ვიპოვნე. ეხლა BK როგორ ვიპოვნო? როგორც ხედავთ, მართკუთხა სამკუთხედია, ჰიპოტენუზა იცი, მეორე კათეტი, ერთ-ერთი კათეტი იცი და მეორეს გეკითხებიან. ნუ ასე იგი მეორე პითაგორას თეორემა უნდა დავწეროთ. BK კვადრატი უდრის AB კვადრატში, ანუ 4x კვადრატს, გამოკლებული AK კვადრატი, ანუ x კვადრატი. გამოვიდა 3x კვადრატი. ანუ გამოვიდა, რომ BK არის x ფესვი 3. პერიმეტრი ვიპოვნეთ, BK ვიპოვნეთ და ჩვენ გვეკითხებიან რამდენჯერ მეტია. ანუ მე მეკითხებიან პერიმეტრი გაყოფილი BK-ზე. პერიმეტრი არის 6x-ი, 6x-ი უნდა გავყოთ x ფესვი 3-ზე. x-ები შეიკვეცება და მივიღეთ 6 ფესვი 3-თან. როგორც ხედავთ, პასუხებში ეს პასუხი არ ჩანს. იმიტომ რომ ნიშნელი არც ერთ პასუხს არ აქვს. მივხვდით, რომ ნიშნელი უნდა მოვსპოთ, ანუ ირაციონალობა უნდა მოვსპოთ ნიშნელში. ანუ მრიცხველის და ნიშნელიც უნდა გავამრავლოთ ფესვი 3-ზე. ნიშნელში მექნება 3, ანუ იქნება 6 ფესვი 3 გაყოფილი 3-ზე და 6 და 3 შეიკვეცება და მრჩება 2 ფესვი 3.
ანუ ყოფილა 2 ფესვის 3-ჯერ მეტი. პასუხი არის 2 ფესვი 3-ჯერ მეტი. აქაც ვერაფერს ვერ გეტყვით სხვა საინტერესოს. აქ შეიძლებოდა მაგალითად AB ამეღნიშნა x-ით, აქ აიქნებოდა x ნახევარი და იგივე გზა გამეკეთებინა. აქ აშკარად არ ივარგებდა BK სიმაღლის აღნიშვნა. BK სიმაღლე საკმაოდ გაართულებდა საქმეს. BK-ს აღნიშვნა აქ არ ივარგებდა. კარგით, გავაგრძელოთ შემდეგი ამოცანა. აბა ნახოთ რა ხდება ამ ამოცანაში. აი ასე. ABCD კვადრატის შიგნით მოთავსებულია MNPQ ასევე კვადრატი. AB პარალელურია MN-ის, ანუ ეს გვერდები პატარა კვადრატის და დიდი კვადრატის გვერდები პარალელურებია. AM, აი ეს მონაკვეთები AM, BN, CP, DQ არის ყველაფერი 2. იპოვნეთ MNPQ, ანუ პატარა კვადრატის გვერდი, თუ AB არის 12. ანუ AB არის 12. ზემოთა ტრაპეციაში აშკარა არის რომ ტრაპეციაში უნდა ვიმუშაოთ, ზემოთა ტრაპეციაში რო არ ვიმუშაოთ, მოდი ქვედა ტრაპეციაში ვიმუშაოთ. აი აქ ვნახოთ რა ხდება. პირველ რიგში ის რომ AM, აი ეს QDPQ ორივე არის ფესი 2, ფესი 2. აქ მოდი ამოვხატოთ რა, აი აქ ფესი 2-ის მიწერა მინდა და უბრალოდ არ ჩანს. ამიტომ მოდი ამოვხატოთ ეს ტოლფერდა ტრაპეცია ცოტა სწრაფად, რომ აი ასე. აი ასე. აი ასე. ანუ ჩვენ გვაქვს D, ჩვენ გვაქვს D, Q, P და C. აი ასეთი ტრაპეცია, ტოლფერდა. და ვიცით რომ ეს ფერდები არის ფესვი 2. ფესვი 2 და ფესვი 2. და ვიცით რომ DC კვადრატის გვერდი, ანუ DC არის 12. და მეკითხებიან QPS. პირველ რიგში როგორც ყოველთვის, როგორც ვაკეთებთ ტოლფერდა ტრაპეციაში, აქაც უნდა გავავლოთ სიმაღლე. აი ეს სიმაღლე გავავლოთ. აქ იყოს წერტილი E. მოდი აი ეს E აქაც გავავლოთ, რომ დანარჩენი დავიხმაროთ, დანარჩენი დიდი კვადრატი რო დავიხმაროთ, აქ არის E. და ვნახოთ რა შეგვიძლია გავაკეთოთ. პირველ რიგში, რადგან ტოლფერდა ტრაპეციაა და სიმაღლეა გავლებული, ვიცით ნაწილები როგორ იყოფა. მაგრამ რადგან ნაწილები გვინდა, მე PQ უნდა გამოვიყენო, მაგრამ PQ არ ვიცი. ამიტომ მოდი შემოვიტან დამხმარე ცვლაც. ანუ PQ იყოს X. თუ PQ არის X, აი აქ PQ თუ არის X, ცხადია NP-ც იქნება X. NP-ც იქნება X. ანუ მე შემიძლია ვთქვა, რომ EC არის, როგორც გვახსოვს, დიდ ფუძეს გამოკლებული პატარა ფუძე გაყოფილი 2-ზე. დიდი ფუძე DC არის 12, ანუ ეს არის 12-ს მინუს X
გაყოფილი 2-ზე. ნახოთ რა ხდება აი აქეთ ამ მხარეს. მე თუ განვიხილავ აი აქ n დავუშვათ f-ს გამოვა რომ p-ნი არის x-ი, bc არის 12 ამოცანის პირობის თანახმად, იმიტომ რომ კვადრატია და pe იქნება ასევე bc-ს გამოკლებული x-ი და გაყოფილი 2-ზე. ანუ გამოვა რომ ჩვენი pe ყოფილა 12-ს მინუს x-ი გაყოფილი 2-ზე. ანუ გამოდის რომ ჩვენი სამკუთხედი PEC ყოფილა მართკუთხა და ტოლფერდა. მართკუთხა და ტოლფერდა. ძალიან კარგი. მე შემიძლია გამოვიყენო პითაგორას თეორემა. ანუ EC კვადრატი 12-ს მინუს x-ის ნახევარი კვადრატში პლუს ისევ 12-ს მინუს x-ის ნახევარი კვადრატში უდრის ფ2-ის კვადრატს. ავიყვანოთ კვადრატში, ჯერ 2-ზე გავამრავლოთ, ანუ აქ იქნება 2 ჯერ და მოდი არა ვიყვან კვადრატს, ცოტა სხვანაირად გავაკეთებ. 12-ს მინუს x-ის კვადრატი შეფარდებული 2-ის კვადრატი 4-თან და უდრის 2-ს. აქ 2 და 4 იკვეცება, აქ რჩება 2. დავღებულობ რომ 12-ს მინუს x-ი კვადრატში უდრის 2 ჯერ 2 4. რა გამოვიდა? გამოვიდა ის რომ მე შემიძლია პირდაპირ ფესვი ამოვიყვანო 12-ს მინუს x-ი ვიპოვნო რაც იქნება. ანუ მივიღო რომ 12-ს მინუს x-ი უდრის 2-ს ან 12-ს მინუს x-ი უდრის მინუს 2-ს. კვადრატული განტოლების ამოხსნისას გვიცით რომ აქ იქნება პლუს მინუს ფესვი 4-დან. ნახოთ ორივე შემთხვევა, აქედან x-ი გამოვა 10, აქედან x-ი გამოვა 14. ანუ ან 10 უნდა იყოს, ან 14. შევხედოთ ჩვენს ამოცანას. x-ი dc-ზე პატარა უნდა იყოს აშკარაა. იმიტომ რომ პატარა ფუძეა და dc ვიცით რომ არის 12. ანუ 14 ჩვენი x-ი, ანუ qp ვერ იქნება. დარჩა პასუხი ყოფილა 10. ანუ ჩვენი პასუხი არის პასუხი A 10. ახლა თქვენ მეტყვით, რატო გავირთულეთ საქმე, ხო აშკარად ჩანდა, რომ PC არის ბისექტრისა ამ კუთხის და აქ არის 45 გრადუსი. ეს ნახატი ამას გვეუბნება, ამის დამტკიცება, ანუ ამის მიხვედრა სუფთა მათემატიკურად კიდევ ცალკე სამუშაო იქნებოდა. ამიტომ კიდე გიმეორებ, ნახატი არის ეს და არა ზუსტი ნახაზი. მაქსიმალურად შეეცადეთ რომ ამოცანის პირობიდან მიიღოთ ასეთი შედეგები და არა თვალ ხედვიდან. აი შევხედე და მე მგონი ტოლია და მოდი იყოს 45 გრადუსი. შეიძლება ამ ნახატმა შეგაცდინოთ. ამიტომ ისევ და ისევ მხოლოდ პირობის მიხედვით ვიმუშაოთ. რა თქმა უნდა, ახლა ეს რომ ტოლია და 45 გრადუსია, სხვანაირად შეიძლებოდა ჩვენება DQPC, აი ეს ტრაპეცია არის, თან ტოლფერდა ტრაპეცია არის, CPNB ასევე ტოლფერდა ტრაპეცია არის, ყველა ფერდი, ყველა ფუძე შესაბამისად ტოლები არის და ამიტომ თუ ყველა შესაბამისად ტოლებია ეს ოთხკუთხედები იქნებოდა ტოლი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ცოტა უფრო რთული საჩვენებელი იქნებოდა. კარგით, გავაგრძელოთ, დრო არ დავხარჯოთ. აი, მოვიდა ისევ ქულიანი ამოცანა.
კი ბატონო, ნახოთ რა ხდება ჩვენს ამოცანაში. A, B, C, D ტოლფერ და ტრაპეციის დიაგონალები ფერდების მართობულია. ტრაპეციის ფუძეები არის 8 და 10. იპოვეთ ამ ტრაპეციის ფართობი. ამის მსგავსი ამოცანა ჩვენ ადრეც დღესაც გავაკეთეთ, უბრალოდ აქ ფართობს ვთხოვენ და თან ქულიანი ამოცანა არის და ამიტომ გამოვყავი ეს ამოცანა. ესე იგი, რა უნდა გავაკეთოთ? პირველ რიგში ტრაპეციის ფართობის გამოსათვლელი ფორმულიდან გვახსოვს, რომ ფართობი უდრის ფუძეების ჯამის ნახევარი, ანუ შუახაზი გამრავლებული სიმაღლეზე. ანუ მე აქ ჭირდება სიმაღლე. ცხადია, B წვეროდან დავუშვებ ამ სიმაღლეს. აი ასე და დავარქვავ ამას დავუშვათ K. ცოტა ცუდად ჩანს, მაგრამ არ აუშავს. ისევ და ისევ სიმაღლეა ეს BK. ანუ მოცემულობაში უნდა დავწეროთ, რომ BC არის 8, AD არის 10. ის რომ მარტი კუთხეა და ტოლფერდა არის, პირობაში გიწერიათ და უნდა ვიპოვნოთ S ABCD. სიმაღლე თუ არის დაშვებული ტოლფერდა ტრაპეციაში, მოჭრილი პატარა ნაწილი AK იქნება ფუძეების სხვაობის ნახევარი. ანუ ამ შემთხვევაში 1. ანუ AK გამოგვივიდა 1. AK თუ 1-ია, ცხადია რომ KD იქნება 9. 10 - 1, ანუ 9. ну ისევ და ისევ ჩვენი ABD მართკუთხა სამკუთხედი და B მართი წვეროდა დაშვებული სიმაღლე. გავიხსენოთ, რომ სიმაღლე მოჭრის ორ პატარა მონაკვეთებს, რომლებსაც უწოდებენ კათეტების გეგმილებს და ამ გეგმილების დახმარებით მე სიმაღლე შემიძლია ვიპოვნო. ფორმულა გვეუბნება, რომ სიმაღლის კვადრატი უდრის გეგმილების ნამრავლს. ანუ AK-ჯერ KD-ს, ანუ 1-ჯერ 9-ს, ანუ 9-ს. და გამომივარო ჩემი BK არის 3. ანუ სიმაღლეც გიპოვნია. რა დაგვრჩა? ტრაპეციის ფართობი. ეს ABCD უდრის ფუძეების ჯამი, ანუ 10 + 8 გაყოფილი 2-ზე და გამრავლებული სიმაღლეზე, ანუ 3-ზე. 18 2-ზე არის 9, 9-ჯერ 3 გამოვიდა 27. ეს არის ამ ამოცანის ამოხსნის ყველაზე მარტივი გზა. სხვა უფრო მარტივს აქ ვერანაირად ვერ შემოგთავაზებთ. კარგი, გადავიდეთ შემდეგზე. ABC მართკუთხა სამკუთხედში D წერტილი არის AB ჰიპოტენუზის შუა წერტილი. იპოვნეთ AC კათეტის სიგრძე თუ CB არის 5 და CD არის 4.5. ცხადი ახაც ნახატი უნდა ავაგოთ. ესე იგი გვაქვს მართკუთხა სამკუთხედი, AB არის ჰიპოტენუზა, გვიწერია და დავხატოთ მართკუთხა სამკუთხედი და AB იყოს ჰიპოტენუზა. აი ეს არის ჩვენი მართკუთხა სამკუთხედი, ეს არის A, ეს არის B, ეს არის C, ეს არის მართი კუთხე და D არის ჰიპოტენუზის შუა წერტილი. აი აქ არის D. CB არის 5. ანუ მოცემულობა უნდა დავწეროთ აუცილებლად. CB არის 5 და CD არის 4.
ანუ D შუა წერტილია და ჩემი CD აი ეს CD ცხადია იქნება მედიანა. და გვახსოვს რომ მედიანა არის ჰიპოტენუზის ნახევრის ტოლი. ანუ ეს მონაკვეთები ტოლია. ეს პირდაპირ აქვე შეგიძლიათ საწეროთ მოცემულობაში რომ CD უდრის D-ს, უდრის DB-ს და უდრის 4.5-ს. ამოცანის პირობაში გვიწერია. უნდა ვიპოვნოთ კათეტი AC. აშკარა არის რომ AD და DB ვიცით და AB იქნება 9. 9 ჰიპოტენუზა რო არის ვიცით, კათეტი CB რო 5-ია ვიცით და AC-ს გამოთვლა პირდაპირ პითაგორას თეორემით იქნება 9-ის კვადრატს მინუს 5-ის კვადრატი, ანუ 91-ს მინუს 25, გამოვიდა რომ AC კვადრატი უდრის 56-ს და AC იქნება ფესვი 56-დან, აქ არის 4 ჯერ 14, ანუ იქნება 2 ფესვი 14. და საბოლოო პასუხი იქნება AC უდრის 2 ფესვი 14. საკმაოდ მარტივი, ორქულიანი ამოცანა არის, ანუ აი ერთი მიხვედრა იმისა, რომ ეს არის მედიანა და ჰიპოტენუზა რო არის 2 ჯერ ამ მედიანის ტოლი და მერე პითაგორას თეორემა ხსნის ამ ამოცანას საკმაოდ მარტივად. თან მიაქციეთ ყურადღება, ორქულიანი ამოცანაა. კარგით ბატონო, შემდეგი აბა ვნახოთ ეს ამოცანა. კი ბატონო, რას გვეუბნება ამოცანა? ამოცანა გვეუბნება ასეთ რამეს, რომ ნახატზე გამოსახული ერთმანეთის ტოლი დიდი წრეწირებიდან თითოეული ეხება ორ მეზობელ დიდ წრეწირს და ბოდიში წრეწირებიდან თითოეული ეხება მცირე წრეწირს და ორ მეზობელ დიდ წრეწირს. ისევე როგორც ნახატზე გამოსახული. ანუ 4 დიდი წრეწირი არის და შუაშია ჩახატული პატარა წრეწირი. იპოვნეთ დიდი წრეწირის რადიუსის შეფარდება მცირე წრეწირის რადიუსთან. ახლა აქ შევეცდები რომ ზედვე დავხატო, იმიტომ რომ დიდი ნახატის გადმოხატვის დროც არ გვაქვს. თქვენ ეს ნახატი აუცილებლად უნდა დახატოთ, რაც შეიძლება კარგად. მე გითხარით რომ როდესაც ორი წრეწირი ერთმანეთს ეხება, აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება, აუცილებლად ცენტრები შეერთეთ. იმიტომ რომ ცენტრების შემაერთებელი მონაკვეთები იქნება რადიუსების ჯამი. ამ შემთხვევაში ეს 4-ვე ტოლია და ამიტომ ეს 4-ვე იქნება ერთმანეთის ტოლი. და გარდა ამისა, იქნება მართი კუთხით და იქნება კვადრატი. ანუ მე თუ აქ დავაწერ ასოებს A, B, C, D, მე შემიძლია ვთქვა, რომ მოცემულობაში პირდაპირ დავწერო, რომ AB უდრის BC-ს, უდრის CD-ს, უდრის DA-ს და მოდი იგი აღვნიშნოთ X-ით. გასაგებია რომ X-ი უნდა გამოვთვალოთ როგორმე. შემდეგ რა გავაკეთოთ? ცხადია კვადრატი არის და მე პატარა წრეწირის რადიუსი რადგან მინდა, რადგან ვიძახდი რომ აუცილებლად უნდა შევაერთოთ შეხების დროს ცენტრები, აქაც იგივეს გავემეორებ. აი ამას თუ მე აღვნიშნავ 4, პატარა 4 დავწერ აქ. მაშინ მე უნდა შევაერთო CO და AO. ცხადია ეს მოხვდება დიდი კვადრატის დიაგონალზე და მექნება აი ასეთი ნახატი. და ჩვენ ამას თუ დავაწერთ M-ასოს, ცოტა უფრო დიდი ნახატი კარგი იქნებოდა, გამოგვივიდა რომ OM-ი
არის პატარა წრეწირის რადიუსი და მოდი იგი აღვნიშნოთ y-ით. რა გვჭირდება? ჩვენ გვჭირდება ვიპოვნოთ დიდი წრეწირის რადიუსის შეფარდება პატარა წრეწირის რადიუსთან. ანუ ჩვენ უნდა ვიპოვნოთ x-ი შეფარებული y-თან. აი ეს არის ჩვენი მიზანი. როგორც ხედავთ, AC ეს არის აი ამ CM-ის ბოდიში აქ x-ი არ მოდი 2x-ით დავწეროთ, იმიტომ რომ გვერდი BC იყოს 2x-ი და რადიუსი იქნება x-ი. ანუ კიდევ მიაქციეთ ყურადღება AB, BC, CD და DA, AB, BC, CD და DA აღვნიშნოთ 2x-ით, ანუ თითოეული რადიუსი აღვნიშნოთ x-ი, x-ი, x-ი და ასე შემდეგ. ანუ CM იქნება x-ი, ანუ აი აქ მივაწეროთ, CM იქნება x-ი და შესაბამისად AC იქნება 2y-ს, იმიტომ რომ OM-ი რადგან y-ი არის, მე დიამეტრი მექნება 2y პლუს x-ი და კიდე პლუს x-ი. ანუ 2y-ს პლუს 2x-ი. ანუ AC ვიპოვნე. მაგრამ ვიცი AD, ვიცი DC რო არის 2x-ი, 2x-ი და ცხადია აქ მაქვს მართი კუთხე და უნდა დავწერო პითაგორას თეორემა. ანუ წერ 2x, მოდიში 2y პლუს 2x-ი, ანუ ჰიპოტენუზა კვადრატში უდრის 2x-ი კვადრატს მიმატებული 2y, ბოდიში 2x-ი კვადრატში. ანუ კათეტები AD და DC არის 2x-ი, 2x-ი. გავამარტივოთ. რა გვექნება? 2y, ბოდიში 4y კვადრატს პლუს 8xy პლუს 4x კვადრატი უდრის 4x კვადრატს პლუს 4x კვადრატი. ხადია უნდა გადავიტანოთ ერთ მხარეს, გავამარტივოთ და ნახოთ რა მოხდება. 4x კვადრატი, 4x კვადრატი გაბათილდება. მე მექნება ბოდიში ეს 4x კვადრატი კი არა. აი ეს 4x კვადრატი გაბათილდება. რო დავალაგებთ ერთ მხარეს მექნება 4y კვადრატს პლუს 8xy მინუს 4x კვადრატი უდრის 0-ს. 4-ზე შევკვეცოთ და შევხედოთ ასეთ რამეს. მე მაინტერესებს x-ი შეფარდებული y-თან. მე მინდა x-ის y-თან შეფარდება. და ამიტომ რომ მივიღოთ x-ი შეფარდებული y-თან, ყველაფერი გავყოთ y კვადრატზე. ანუ ჯერ 4-ზე შევკვეცოთ და გვექნება ასეთი რამ. სულ 2 წუთს წაგართმევთ. გვექნება ასეთი რამ y კვადრატს პლუს 2xy მინუს x კვადრატი უდრის 0-ს. y კვადრატზე გავყოთ. გვექნება 1-ს პლუს 2x-ი შეფარდებული y-თან მინუს x-ი შეფარდებული y-თან კვადრატში უდრის 0-ს. თუ ჩემს საძიებელს, აი ამ საძიებელს აღნიშნავ რაიმე ტეცვლადით, ანუ x-ი შეფარდებული y-თან თუ აღნიშნავ ტეთი, კვადრატულ განტოლებას ჩავწერ და მივიღებთ ასეთ რამეს t კვადრატს მინუს 2t მინუს 1 უდრის 0-ს. ამის დისკრიმინანტი არის 4-ს პლუს 4, ანუ 8 და გამოვა რომ t უდრის 2-ს მინუსით აღარ ივარგებს, იმიტომ რომ უარყოფითი მექნება პლუს ფესვი 8 შეფარდებული 2-თან. ანუ ჩემი x-ი შეფარდებული y-თან ყოფილა აი ეს სიდიდე. ამას თუ გავამარტივებთ, აქ 8 არის 4 × 2, 2 გამოვა ფესვის გარეთ მომრავლად, 2 გამოვიტანოთ ცხილებს გარეთ და მივიღებთ 1 პლუს ფესვი 2. ანუ გამოვიდა რომ ჩემი პასუხი ყოფილა x-ი შეფარდებული y-თან, ეს არის 1
პლუს ფესვი 2. აი ეს არის ის რაც გვინდოდა რომ გვეთქვა ესე იგი ბევრი ამოცანები ჩვენ ამოხსენით სულ რამოდენიმე ორი ამოცანა დამჭა რაც მინდოდა რომ მეთქვა მაგრამ თქვენ ისინი დამოუკიდებლად შეგიძლიათ გააკეთოთ მადლობელი ვარ ყურადღებისთვის მე მგონია საინტერესო ვებინარი გამოვიდა და შევხვდებით შემდეგ ვებინარზე კარგად ბრძანდებოდეთ